ევროპულ გზას დავეძებ და მითხარ სადა არის? საქართველოს რომ არ ყავდეს ქვეყნად ბადალი. მთავრობა ისე დაძველდა დარჩა ფიდული. მერცედესი მეგონა და შემრჩა ჟიგული. მაინც ჩემი ქვეყანა ხარ, ჩემი დარდი ხარ, ვინც ორასჯერ დაგაჩოქა, იქით გარვიხარ. ხალხმა აქციების ძალა რომ დანახა, ჰუმანურმა სახელმწიფომ ტკბილად გალახა. სტუდენტების გაბრაზებას თუ ეხუმრებით, ჯიპების მაგივრად ივლით ნაგვის ურნებით. ერთი კაცის მთავრობა ხართ და არ განიცდით, მოსვლით იმან მოგიყვანათ, წასვლაც არ იცით. ხალხმა პარტიები კარგად აწონ-დაწონა, აქეთ რომ გააფერა და იქით გაჟონა. თუკი ისევ ვაპატიეთ ექსა ოცნება, მივხვდებით რამდენ ხანს გვიწევს კიდევ ოცნება. მთავრობის და ხალხის ნდობა სულ რომ გაცივდეს, ამ თბილ ბიჭაკს მოგაფარებ, არ გამიცივდე. სხვაგან ვეძებთ ვერ ვპოულობთ თურმე აქ არის ასეთი კარგი ქვეყანა აბა სად არის? ვაი იმას ეს გონება ვინც აგვირია, მოხუცი თუ ახალგაზრდა გადაგვირია. მაინც როგორ არ უმღერო ხვალინდელ დღეს იმედით, დამიჯერეთ გავბრწყინდებით, ხვალამდე თუ მივედით. დამიჯერეთ გავბრწყინდებით, ხვალამდე თუ მივედით.